მოძალადე ქმრისა და ჩაგრული ცოლის ტრაგიკული ამბის თეატრალური ვერსია. ლევ ტოლსტოის ცნობილი ნაწარმოების კრეიცერის სონატის მიხედვით შექმნილი თეატრალური დადგმა რეჟისორებმა ლევან წულაძემ და თემო კუპრავამ შექმნეს. მარჯანიშვილის თეატრის მსახიობები კი პრემიერისთვის ემზადებიან. მოძალადე ქმრის როლში ნიკოლოზ კუჭავაა, ხოლო ჩაგრული ცოლის ლევა მეპურიშვილი. Сплачуем за заинтересованную дискуссию о теме, когда сейчас член самогидо, эгрет წოდებული самогидо репетициები გქონდა და განხილო ამ ყველაფრის, მანდატსკი სქესებს შორის, ასე ვქოთ, ხალებში ომი იყო. მამაკაცები მომბდით რატომ ეს ხომ სწორია და ქალები ამონ რასისულელია, როგორ არის ეს სწორ? არამკვლელობა რა თქმა უნდა, მაგრამ იქ აი ამ ადამიანის ამ პოზნიშევის ფიქრები და განცდები და ის ხუმბარა, რომელიც ყოველთვის შეიძლება აპეთქდეს. რაღაცნაირად მამაკაცები ვამართლებდით ამას. ქალები ნაკლებად, ქალები ამბობენ, ნუ არა, ის მართალი არ არის. ანუ მე რე გვეცინებოდა, რომ ზუსტად ის ომი იყო იქ, ბჭყალებში ომი, რა ომიც შემდეგ უკვე აი ამ ნაწარმოებშია და ამიტომ 50-50-ზეა ყველა მაყურებელი, ჩემი აზრით, ნებისმიერი მაყურებელი დაინახავს თავის თავს აუცილებლად რომელიმე ეპიზოდში მაინც. ძალიან ძიმეა და რთულია ამ ყველაფრის გააზრება, რომ რეალობას ვთამაშობთ და მართლა ესეთი ამბები რომ ძალიან ბევრი ხდება. მიუხედავად იმისა, რომ ღმერთმა დაიფაროს, რომ ჩვენ შეგვემთხოს ესეთი სიტუაცია და ესეც რთულად განვითარდეს ოჯახური თანაცხოვრება, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ადამიანი, რომელიც დარბაზში იჯდება, იპოვის თავის ცხოვრებიდან რაღაცა პატარა ნაწილს, მაინც პატარა სიუჟეტს, პატარა სცენას, რომელიც ცხოვრებაში განუცდია. შეიძლება ბოლომდე არ გათამაშებულა მის ცხოვრებაში, მაგრამ ეს გაუელვია მაინც, რომ აი ეს რომ ეთქვა და ის რომ ეთქვა და მე ხო ზუსტად ეს ვიგრძელი იმ მომენტში. და სწორედ ამიტომა ეს ნაწარმოები ძალიან საინტერესო. მამაკაცის ფაშისტის დღიურები, ასე დაარქვა ლევან წულაძემ დადგმას, რომლისთვისაც ბოლოს სამითვე განსაკუთრებულად რთული აღმოჩნდა. სცენაზე გადატანილი ყველა დროის ერთ-ერთი უდიდესი პრობლემა, რომელიც კრეიცერის სონატაში აღწერილი, თავის დროზე ცენზურასაც კი დაექვემდებარა. დადგმის დროსაც, აი მსახიობებთანაც ურთიერთობაში და ერთმანეთში ლაპარაკის დროსაც, ძირითადი მთავარი შეგრძნებები იყო ეს, თუ ეს მე ვარ ესეთი საზღარი. Да ну ту ის ხალია ესეთი საზღარი. ჩემი ცოლი მიყურებდა ათვაწუნებით ერთ პერიოდი. Да მართლაც არის ეს თავარი მომენტი, რომ გონია რომ ბიოგრაფიულია. ხშირად გონია რომ ტოლსტოის ავტობიოგრაფია, ასე ეგონა თავის დროზე სხვა შორის და მის ცოლსაც ბერუსი ამონება შეხვდა ამის გამო. მარჯანიშვილის თეატრის მსახიობები ჩვენი დროის ერთ-ერთი უდიდესი პრობლემის შესახებ სპექტაკლს 18 თებერვალს ითამაშებენ.